Ilia Ჭავჭავაძის დაბადების 150 წლის თავის საიუბილეოდ დიდი სამზადისია ქალაქ ყვარელში, მწერლის სახლ-მუზეუმში. Ამასთან დაკავშირებით ჩვენმა კორესპონდენტმა ომარ ჩიტაიამ მოამზადა სიუჟეტების ციკლი. Დღეს გთავაზობთ პირველ სიუჟეტს. Atas hutas odzdat schatels, Levan Pirvelis mehobis dros, Rosa gremi, Jeriseu gremobda, tak ahetsats, deda kalakobda. Ilia Ჭავჭავაძის წინაპრები ფშავის სოფელ ყვარადან აყრილან, კახეთის თვალად წოდებულ ყვარელში დამკვიდრებულან და სამი საუკუნე მეფის ერთგულებაში, ომსა და ხმლის ქნევაში გაუტარებიათ. Იმ დღესაც, 1837 წლის 27 ოქტომბერს, განთიადისას, საგვარეულო კოშკში ვაჟის დაბადებისათვის ტრადიციული და საგანგებო შედლუხი არ დასჭირვებია მეფის არმიის ოფიცერ გრიგოლ ჭავჭავაძეს. Radgan im ghamit, qvarelshi, shemoparul lekebtan brzolisas, isedats topebis gamaqroebeli griali qopila. Kiakh, brzolis dros dabadebula didi Ilia da ikneba amitom iqo misi stikhia da undobeli brzola erisa da mamulis mtrebtan. Mamulio vaxsenet, Iliam qvarelshi, karmidamos garet, memkvidroobit migebuli 500 hektari miza, usaskedot dauriga glekhebs da upro didi mamulis, sruliat sakartvelos interesebisatvis მის დედაქალაქში დაემკვიდრა. Ამ კარმიდამოს კი პირველი სიყვარულისა და პირველი ლექსის ალაქს მთელი სიცოცხლე შეტრფოდა და მისტიროდა უდროობის გამო ყურადღებას ვერ ვაქცევო. Ჯერ კიდევ პეტერბურგში მიმავალი 20 წლის ჭაბუკი დას წერდა. ვაპირებ წასვლას რუსეთში, მაგრამ შენმა გაზრდამ ისე მეძნელება დატოვება ამ ჩვენი ყვარლისა, დამეტრავად ამ ჩვენი სახლისა, სადაც ყოველი ნაწილი ალაგისა მომაგონებს ხოლმე ჩემს დაუდგრომელ ყმაწვილობის დროს. Sadas qoveli khe aris zvirpasi chemtis sasiamono mogonebita. Peterburgidan ki Olga Guramishvilis mosera. Ikneb akhedan rom moval ama kveqnis David Arabas tavi davaneboda chvens qvarelshi chaviketot tavi meda shen. Tu samudamod ara imdromde mains rom patara mosvenebit davtkbet ertat tskhovrebita. Kveqnis qaqans moshorebulni. Netavi ekhla chveni didi otakhis bukhartan vegdo. Martats da chiti sadats gaizrdeba imis Baghdadit isario. Magram კაცი ბჭობდა ღმერთი იცინოდაო. Სწორედ ეს ქვეყნის დავით არაბა და ყაყანი ილიას ბუხართან განცხრობა განდეგილობას კი არა, იმ სამ დღესაც ვერ აპატიებდა ყველაზე სწრაფ მავალ დილიჟანს რომ ჭირდებოდა თბილისიდან ყვარელამდე. Ის სამი დღეც კი სამ საუკუნეს უდრიდა ქვეყნის დედაბოძად მოვლენილი კაცისთვის. Თუ ნოსტალგიასა და დამბადებელი მიწის ყივილს ერის მამაც კი ვერ გადაურჩა, თუ მისი გულის მურაზი და ბაღდადი მაინც ყვარელი იყო, მას ყურთხეული იყოს ყვარლის მიწა ილიას წარმოშობისათვის. Იმ მადლისა და ბარაქისათვის, ამ ტიტანი კაცის ძარღვებში, გულსა და გონებაში რომ მოათავსას იბრძნეთ, ერის მტრებთან დაუღალავი ბრძოლის ღონეთ და ნიჭად მამულისათვის თავდადებისა. Იმისათვის რომ ერის ისტორიაში ყველაზე ძნელბედობის ჟამს, როცა ჩვენი თავი ჩვენვე არ გვეყოდნოდა, როცა გვიყურებდნენ და ვერ აღვხედავდნენ, გვისმედნენ და არ ესმოდათ, ილიასთანა პატრონი, ქომაგი და მოზარე მოგვევლინა ლეგენდარული ქართლოსის მტერგამრავლებულ და ძალამინავლებულ მემკვიდრეებს. კომუნარების ბახს საინტერესო საუკუნოვანი ისტორია აქვს. ჩვენ შორიდან არ დავიწყებთ. გავახსენებთ მხოლოდ იმას, რომ სწორედ ამ ბახთან არის დაკავშირებული ერთ-ერთი ცნობილი ეპიზოდი არსენა ჯორჯიაშვილის გმირული ცხოვრებიდან. ამ ბახში დახვრიტეს მენშევიკებმა არალეგალურად მოქმედი ბოლშევიკების ერთი ჯგუფი. კომუნარების ბაღში დგას ლადო კეცხოველის, ბორის ძნელაძის, ეგნატე ნინოშვილის ძეგლები. ბაღშივია დაკრძალული სამოქალაქო ომის გმირი ლუკიანე თავუკაშვილი. აქვეა 1921 წელს თბილისის განთავისუფლებისათვის დაცემულ წითელ არმიელთა ძმათა სასაფლაო. ბაღის მდიდარი ისტორიული წარსული გვიკანახებს, რომ მას განსაკუთრებული მოვლა-პატრონობა სჭირდება. Თანაც ქალაქის ცენტრში ამგვარი ბაღი დასვენებისათვის არაჩვეულებრივ ადგილად გვესახება. ამდენად გასახარია, რომ ქალაქის მწვანე მეურნეობის საწარმო გაერთიანებამ დროულად მიიღო გადაწყვეტილება კომუნარების ბაღის რეკონსტრუქციის თაობაზე. ამ სამუშაოებს კალინინის რაიონის გამწვანების სამსახური ასრულებდა. Როგორც ხედავთ, ბუნების ქომაგ ცრუნვად სიყვარული არ მოუკლიათ ბაღისათვის, რომ იგი ხელმეორედ დაბადებულიყო. ბატონო სოზო, რა სამუშაოები ჩაუტარდა ბაღს? მიმდინარე წლის აგვისტოს მეორე ნახევარში კომუნარების სახელობის ბაღს
Kalinis raionis gamtsvanebis samsaphtoma chaudara, ase sheileba etkvas, meoradi ganakhleba. Rekonstruktsia. Am miznit daidesa baghshi arsebuli partobis 80%. Ai chven sakheze khedat ro uge baghi mtsvanet are shemosili da esegi rogos aghunishtet meoradi ganakhleba miigo baghma. Ბატონოს მეორადი განახლება რა, აი პირველადი როდის ჩაუტარდა და რამ გამოიწვია ეს მეორადი განახლება? დიახ. პირველადი განახლება, ესე იგი, ბახში ჩატარდა მიმდინარე წლის გაზაფხულზე. შემდეგ ახლა მართლა სწორი არის, რამ გამოიწვია მეორადი განახლება. ბახში მთელი ზაფხულის პერიოდში წარმოებდა სხვადასხვა სამსახურები აწარმოებდა გათხრით სამუშაოებს. კაბელებს აწყობდნენ სატელეფონო დანიშნულ გამოჯობესებს მიზნით. ამან გამოიწვია ბახში მთელი, ესე იგი, დაახლოებით დიდი ნაწილის მექანიკური დაზიანება ბალახის საფარის. ამიტომ ჩვენ ჩავატარეთ ეს მეორადი განახლება, რეკონსტრუქცია და ბაღის, როგორც აღნიშნეთ, 80% მწვანედ შეიმოსა. ამავე დროს მოეწყოს სამი ახალი საყვავილე. ამას დაჭირდა დაახლოებით 4000 ძირი ყვავილი, დეკორაციული მოყვავილე ყვავილი. ბაღის ზედა მონაკვეთში ალპინარიუმი აღდგა, რომელიც წლების განმავლობაში არ ფუნქციონირებდა. Შეიღება მერხების სკამები, დაიდგა დეკორაციული ურნები, დაირგო 500 ძირი ვარდი. აგრეთვე ჩატარდა სხვადასხვა სამუშაოები, რომელიც ბაღის კეთილმოწყობასთან არის დაკავშირებული. ეხლა ერთი შეიძლება რომ კარგი იქნება თუ ესე იგი შევინარჩუნოთ ეს მდგომარეობა. ეს მდგომარეობა რომ შევინარჩუნოთ და სტაბილური გახდეს, უბრალოდ რაღაცნაირ სურვილი არის რომ ბაღს დაუბრუნოთ ძველი კოლორიტი და პირველი მაინც ის იქნება რომ ბაღი შესაფერის ადგილებში შეიღობოს სუბუქი კონსტრუქციის ლითონის დეკორაციული ღობით. ეს როგორც იყო? როგორც იყო ადრე, დიახ. როგორც შენს კომუნარების ბაღის მიერ მონიჭებულმა სიკეთემ ბევრს მოუტანა სიხარული და აგრძნობინა თავისი პასუხისმგებლობა საკუთარი დედაქალაქისადმი. მაგრამ არა ამ მანქანების პატრონებს. იქნებ ტელეეკრანიდან გათქვამა მაინც შეუცვალოს მათ გულგრილი დამოკიდებულება ქალაქისადმი, რომელიც თბილისელს ნამდვილად არ იპატიება.